2015 წლის 14 ივნის განცხადება შემოიტანა შპს კეთილმოწყობის სამსახურის უფროსმა გიორგი ბალიაშვილმა და ითხოვა, რომ გათავისუფლებული იყო დაკავებული თანამდებობიდან. კაჭკაჭაშვილი, ბალიაშვილი, ბაგინაშვილი. ახალციხეში სამ დღეში თანამდებობა სამმა ჩინოვნიკმა დატოვა. გუბერნატორის მოადგილე ავთადილ კაჭკაჭაშვილი, შპს კეთილმოწყობის სამსახურის უფროსი გიორგი ბალიაშვილი და წყალმომარაგების კომპანიის სამცხე-ჯავახეთის ფილიალის მენეჯერი გიორგი ბაგინაშვილი პირადი განცხადებების საფუძველზე გადადგნენ. არამედ კავშირი არ აქვს მაგ პიროვნებების გათავისუფლებასთან დაკავშირებით გიორგი ბალიაშვილის თანამდებობის დატოვებას. იმიტომ რომ აბსოლუტურად სხვა სტრუქტურაა ქალაქის მერია, თვითმმართველობა. გვარამაძისგან განსხვავებით კაჭკაჭაშვილისა და ბალიაშვილის გათავისუფლებაში პირდაპირ კავშირს ხედავს ადიგენის მუნიციპალიტეტის საკრებულოს დეპუტატი ლევან ლობჯანიძე. Ну, მე ვფონი არავის არ ჯერა, რომ თანამდებობა თავისი სურვილი დატოვა, რადგან ასეთ თანამდებობებს, როგორც ეს თავისი სურვილით არავინ არ ტოვებს. თუ მართლა მაღალ თანამდებობაზე არ გადაყავ. ეს აბსოლუტურად ლოგიკურია, ვინც მაგათი ურთიერთობა იცოდა, ეს მარჯვენა ხელი იყო კაჭკაჭიშვილის და მაგის მეყვანილი ამ სამსახურში. შესაბამისად მოუწია წასვლა მასთან ერთად. ერთად მოვიდნენ, ერთად წავიდნენ ისე. ვინ ვისთან ერთად მოვიდა არ იცის, თუმცა ბალიაშვილის მუშაობას დადებითად აფასებს ახალციხის საკრებულოს დეპუტატი ჯიმშერ გოგოლაური. რაც შეეხება კაჭკაჭაშვილს, ამბობს, რომ მისი გათავისუფლების მიზეზი ბევრი რამ შეიძლება ყოფილიყო. ადგილობრივი თვითმმართველობის სტავრობის წევრები აკონტროლებენ თვითმმართველობებს. კაჭკაჭიშვილი არაერთხელ არის დაფიქსირებული, როგორ უხეშად ერეოდა ადიგენის საკრებულოს და განმგებლობის მუშაობაში. რა მარტო ეს, შეიძლება იმასაც არ გამორიცხავო, თავისი საკუთრების დეკლარაციაში არ აღნიშნა და არის ძალიან ბევრი სხვადასხვა ისეთი საკითხები, რომლებზეც პასუხი არც მე მაქვს და მე მგონი არც არავის. პასუხი იმაზე, თუ რა შეიძლება გამხდარიყო ბალიაშვილისა და კაჭკაჭაშვილის გათავისუფლების მიზეზი, არც ნაციონალური მოძრაობის მხარდამჭერსა და იურისტ ირაკლი ბარძიმაძეს აქვს. მას კითხვები ბაგინაშვილთან მიმართებაში უჩნდება. ქალაქის მერი ყოველთვის აპელირებდა, ყოვილა აპელირებდა წყალის და კანალიზაციის მოუწესრიგებლობის დროს გიორგი ბაგინაშვილზე, ამ დროს პროექტები გიორგი ბაგინაშვილს არ ეხება და გადაიყოლეს რატომღაც ერთი წესიერი პროფესიონალი კაცი, რომელიც წავდა. და რა მნიშვნელობა აქვს, ვინ წავა და ვინ მოვა, დანარჩენების ფიგურებზე ვლაპარაკობ და საერთოდ საქართველოს მასშტაბით ამ ქვეყანას მანამდე ესენი იქნებიან, არაფერი ეშველება. წავა ერთი და მოვა მეორეში. რაღაც ეჭვმეპარება იმაში, რომ მათ საკუთარინებით იყოს ეს განცხადებები დაწერილი, ისინი უბრალოდ იძულებულები გახდნენ რაღაც შექმნილი ვითარებიდან გამომდინარე, მაგრამ რა ვითარებაა შექმნილი, ამაზე ვერაფერს ვერ გეტყვით. ერთი შემიძლია ვთქვა უბრალოდ ის, რომ ნამდვილად არასერიოზულად, არასაქმის კეთებისთვის არის მოსული დღევანდელი ხელისუფლება. ვის დანიშნავენ სამ დღეში გაჩენილ სამ ვაკანტურ თანამდებობაზე ჯერ უცნობია, თუმცა მანამდე ქალაქში სხვა ვაკანტური თანამდებობების გაჩენას პროგნოზირებენ.